როდესაც საბჭოთა კავშირის შესახებ საუბრობთ, ვრჩება განცდა, რომ ეს გრანდიოზული სისტემა ისევ ჩვენს გვერდითაა, რაღაც ფორმით. ეს შეგრძნება განსაკუთრებით ალბათ უფრო მილენიანერთა თაობას გვაქვს, რადგან ჩვენ ვართ გარდამავალი თაობა საბჭოთა პერიოდის ხალხსა და თავისუფალ სამყაროში დაბადებულთა შორის. ამიტომ გასაგებია, რომ ჩვენზე მაინც მოხვდა რაღაც დოზით ეს საბჭოური მენტალიტეტისა და ცნობიერების გავლენები, რომელიც ისევ აქ არის და დიდი ბრძოლები გვჭირდება დღესაც მისგან საბოლოოდ გასათავისუფლებლად. თუმცა რუსული ჰიბრიდული მანქანა თავისი პოლიტიკური სასაცებით და ქართული პოლიტიკური ელიტის მკაფიო რუსეთუმეობით ისევ შემტევ პროცესშია. ამაზე კიდევ უფრო გასაგებად სხვა დროს. სხვა ეპიზოდში ვისაუბრებ, როგორ მუშაობს ახალი ჰიბრიდული მანქანა ჩვენს ცნობიერებაზე. ახლა კი რამდენიმე საკითხით განვიხილავ საბჭოთა საიდუმლოებებსა და საბჭოურ ტყუილებს, რაც შესაძლოა ზოგისთვის ირეალისტური მითების დამსხვრების მტკივნეული მომენტი აღმოჩნდეს. საბჭოთა კავშირში, ისევე როგორც რუსეთის ფედერაციაში, პროპაგანდა ერთ-ერთი უმძლავრესი იარაღი იყო. დღეს მას რუსეთი მრავალი მიმართულებით იყენებს, მათ შორისაა ისტორიის საკუთარ თავზე მორგების და მასების კონტროლის მცდელობა. საბჭოთა კავშირი 1939-45 წლებში მნიშვნელოვანი მოთამაშე იყო. მაგრამ რუსეთი ცდილობს მისი როლი განადიდოს და ისტორია გადაწეროს ისე, თითქოს წითელი რეჟიმი არათუ ერთ-ერთი, არამედ ერთადერთია, ვისი დამსახურებაც არის ნაცისტური გერმანიის დამარცხება. რუსული პროპაგანდა ერთი შეხედვით უმნიშვნელო ცვლილებებით ცდილობს ომის დანაშაულების დაფარვას და სხვა ქვეყნების როლის დაკნინებას. ამიტომ მეორე მსოფლიო ომის დამთავრებიდან 77 წლის შემდეგ საჭიროა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რა იყო სიმართლე. საბჭოთა კავშირისა და გერმანიის თანამშრომლობა. ძალიან ცდილობენ ეს დაგვაჯერონ, მაგრამ გერმანია ყოველთვის საბჭოთა კავშირის მტერი არ იყო. რეალურად, მიუხედავად იდეოლოგიური მტრობისა, ჰიტლერსა და სტალინს გარკვეული პერიოდი საერთო ინტერესებიც ჰქონდათ. რის საფუძველზეც 1939 წლის 23 აგვისტოს მოსკოვში მესამე რაიხსა და საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკას შორის გაფორმდა თავდაუსხმელობის, ანუ მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი. თავის მხრივ ეს შეთანხმება გარკვეულწილად მეორე მსოფლიო ომის წინაპირობა იყო, რადგან ამ დოკუმენტით საბჭოთა კავშირი და ნაცისტური გერმანია ევროპაში გავლენის სფეროებს ინაწილებდნენ, თუმცა შეთანხმების ეს ნაწილი საიდუმლო იყო. რუსული პროპაგანდა მალავს 1939-41 წლებში გერმანიასთან დადებულ პოლიტიკურ-ეკონომიკურ ხელშეკრულებებს, რითიც საბოლოოდ მტკიცდება, რომ ამ 2 წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირი გერმანიის არამეომარი მოკავშირე იყო. მაგალითად, რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მტკიცებით, საბჭოთა კავშირი არასდროს ყოფილა გერმანიის მოკავშირე.